წყარო ცხოველი. Სამარიტელ დედაკასთან საუბრით გაცხა ქრისტე. Ეს არისო ჩემი პური. Უფალს შიოდა მისი მოქცევა, მისი გადარჩენა. Მას იაკობის წყალს სამარიტელი ქალის სულის გადარჩენა ერჩია. მაცხოვარი ეუბნება, მოქცემ ცხოველ წყალს და მარადიულად იდინებს შენს მუცელშიო. Რა არის წყარო ცხოველი? მაცხოვარმა უთხრა ქალს. წადი და ქმარს დაუძახეო. Ქმარი არ ემყავსო, უპასუხა ქალმა. მართალი თქვი, ხუთი ყავდა და არც ერთი არ იყო შენი ქმარიო. ანუ როცა სამარიტელმა უფალს უთხრა, მომეცი სიცოცხლის წყალიო, უფალმა ცოდვა შეახსენა და დაანახა მისი მდგომარეობა. ესე იგი, წყარო ცხოველი ყოფილა საკუთარი სისუსტეებისა და ცოდვების დანახვა. ღვთით საკუთარი თავის შეცნობა არის წყარო ცხოველის მიღება. უფალი ამბობს, რომელი საწყაულითაც მიუძღავთ, იმითვე მოგეწყვით თქვენო. როცა უფალმა სამარიტელ დედაკაც წყალი სთხოვა, სამარიტელმა წესი შეახსენა. შენ ებრაელი ხარ და სამარიტელს როგორ სთხოვ წყალსო? მის წინაშე მწყურვალი ადამიანი იდგა და რა დროს წესის შეხსენება იყო, მაგრამ სამწუხაროდ ცოდვილს და წესის დამრღვევს სხვის მიმართებაში ახსენდება წესი. ამიტომაც წესის დამრღვევს წესი შეახსენა უფალმა და უთხრა, წადი და ქმარს დაუძახეო. თვითონ მეექვსე ქმარი ხავდა, სხვას კი წესის დაცვას ახსენებდა. Ну იქნებით სხვათა მამხილებელნი, რათა საკუთარ ცოდვაში არ გვემხილოს უფალმა და შეგვინდოს ჩვენი უწესობა. ამინ, ამინ, ამინ.